გამარჯობა მეგობრებო. Wildberries-იდან მივიღე შეკვეთა. შევკვეთე ძალიან საყვარელი რაღაცეები, რაც აი გოგოებს რო გვიყვარს. და ვინც კიდევ არ იცის, Wildberries-ი არის დაუშვათ იგივე რამ, საიდანაც შეგიძლიათ შეუკვეთოთ რაღაცეები თქვენთვის, თემუს ვარიანტი, AliExpress-ის ვარიანტი. ოღონდ არის პუნქტები, სადამდეც მოაქვთ და იქიდან თქვენ თვითონ უნდა წამოიღოთ. მოკლედ შევუკვეთეთ აი ესეთი ნიღბები. 10 ცალი იყო სულ კომპლექტში, უკვე გავხსენი და ეხლა რაც რასპაკოვკას ვეღარ გაჩვენებთ. Unboxing-ს, ასე ვთქვათ. ფირმას ჰქვია დამავიწყდა. რა ქვია? ნუ მოკლედ ნიჩანა თუ რაღაცა ესეთი, მოკლედ აი თუ ვინმე წაიკითხავს, აი ესე ქვია ფირმას. ოღონდ საქმე რაშია ეხლა? ორი ცალი ესეთია, თაფლის, ორი ცალი blueberry, ერთი წალი. ორი ცალი არის ზეთის ხილი. ორი ცალი არის ალოე ვერა. ორი ცალი არის ბროწეული. ოღონდ გავხსენი თუ არა, ეგრევე სველი დამხვდა თვითონ შეკვრა გავხსენი და შიგნით სისველე იყო. რომელიღაცა ერთი სავარაუდოდ ეს ამან გაჟონა. ოღონდ საიდან გაჟონა ვერ მივხვდი, იმიტომ რომ თითქოს ესეც გახსნილი არ არის და შიგნიდანაც სულ მთლიანად, ანუ გახსნილი არ არის არც საიდანღაც, დაბეჭდილია ყველგან. გაჟონა და როგორ გაჟონა ვერ გავიგე. სულ არის მთლიანობაში 10 ცალი, ახლა ვაშრობ ცალ-ცალკე ყველას, ცალ-ცალკე ყველა შეფუთვას, იმიტომ რომ მოკლედ სველია ყველა. არ ვარ კმაყოფილი. ძალიან ძვირიც არ გადავიხადე, სადღაც 12 ლარამდე. მაგრამ მაინც, რატო გაჟონა ეს ასწაული? მოკლედ. დავერიაი, ნო პრევერიაი. იქვე უნდა გამეხსნა და არასოდეს არ ვხსნი არა და იქ ისეთი რაღაცები თუ არ არის, რაც ტყდება, იფშნევა და ეგეთი რაღაცები არასოდეს არ ვხსნი. ეხლა ამას ტვინშიც არ მომივიდოდა და ამის გახსნა უნდა გამეხსნა მოკლედ შეფუთვა. გახსენით აუცილებლად ყოველთვის. აი ესე. ნუ ხან კარგებიც ჩამოდის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამჯერად აი ესეთი თვითონ ხარისხი არ ვიცი, მერე თუ მომეწონა გეტყვით და მერე თუ მომეწონა არტიკულსაც დაგიტოვებთ.